მე ამის შესახებ არასდროს არ ვსაუბრობდი ღიად. Lasha Shergelashvili is now in Ukraine's army, fighting against the Russian forces. He claims to know exactly what was being deployed in Georgia. მოდის პირველი ტომა, რომელიც ასხავს წყლის ჭავლს. მე პირადად არ შემიძლია დავადგინო, როდესაც ვხედავ წყლის ჭავლს, მასში შერეულია თუ არა ქიმიკატები. Lasha knows the equipment used by the riot police better than most. A highly decorated officer, he worked for the riot police for more than 20 years. He served as head of weaponry until 2022, his last role. ჩემი იქ მსახურობის დროს მე ვიცოდი ყველაფერი, რაც მქონდა. ვიცოდი ყველა ის საშუალება, ვიცი ყველა ის საბრძოლო მასალა, ყველა ის იარაღი. He followed the events closely when the protests began in Tbilisi. კადრები მახსოვს მამაკაცი, რომელიც გამორბის ყვირისთან, რომ რაღაც არის შერეული წყალში. მე მაშინვე მივხვდი, რომ ეს იყო სწორედ ის სითხე, რაზედაც ჩვენ ვსაუბრობდით. He says that some of the water cannons used on Rustaveli Avenue were purchased in 2009. At the time, he says, he was asked to test a chemical mixture for the water cannons that then turned out to be 10 times stronger than regular tear gas. რაც შეეხება ქიმიურ სითხეს, რომელიც შედგება ორი კომპონენტისაგან, 34-39 ქიმიური ფხვნილი და 17-10 ქიმიური სითხე. მომზადების პროცესში მე რაც ამაქვს ნანახი, ესენი იყო 20 ლიტრიანი ჭურჭელი, ხოლო ქიმიური ფხვნილი იყო პლასმასის ლიტრიანი ბანკები. ხოლო რაც ყველაზე მეტად მომხვდა თვალში, თავის ქალა, ჩონჩხი და ძვლები. ქიმიური სითხის ტესტირება ჩვენ ჩავატარეთ მაშინვე მალევე, როდესაც ეს მივიღეთ. ეს გამოიწვია იმაში, რომ დაახლოებით ორმა მაგალითად, ანუ გული აერიათ და არ წყიეს. მათ შორის ახლო შევიდექი მეც მაინტერესებდა, რომ საკუთარ თავზე გამომეცადა, შევეცდები უბრალოდ ავღწერო. გაქვს წვა, თვალების წვა, სულ თქვა გიჭირს, ანუ შენ თუ გას დაუშვათ წიწაკის გას სუნთქავ პირს გააღებ და სუნთქავ, შენ შეგიძლია ეს გადაიტანო, მაგრამ ამ ქიმიური სითხის შემთხვევაში არ შემიძლია ანალოგიური საშუალება მოვიყვანო მის ეფექტთან დაკავშირებით. Was there a code of secrecy around what the chemicals were as well? ეს ადამიანები არიან თიცე ჩამოსათვლელი ადამიანები, ვინც ამის შესახებ იცოდნენ. Lasha says he warned against the use of these chemicals while he was in his post, but his advice was ignored. He says they were still added into the tanks of the water cannons, and they were there throughout his tenure until 2022. The BBC has obtained a copy of the inventory of the Special Tasks Department, a highly confidential document from this period. We verified its authenticity. The two chemicals Lasha mentions are listed here, along with a recipe on how they should be mixed. Lasha says he stayed in contact with former colleagues who confirmed to him that the same chemicals were still being used on Rustaveli Avenue in the protests of 2024. The BBC spoke with several other former high-ranking officers who confirmed the existence of the chemicals and the protocols for their deployment.